მე ვარ გიორგი ქებურია, მოდის დიზაინერი. მოღვაწეობა დავიწყე 2015 წელს. ბრენდი დაფუძნებულია საქართველოში და ძირითადად პროდუქცია იწარმოება საქართველოში. ვართ წარმოდგენილები ევროპის რამოდენიმე დედაქალაქში. აქედან გამომდინარე, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი დღე. მოგეხსენებათ, რომ პარიზი და მილანი მოდის დედაქალაქებია და პირველი გამოცდილებაც ჩემს სფეროში მივიღე მილანიდან 2017 წელს, როდესაც კონკურსზე მოვხვდი, სადაც ექვსი ადამიანი ვიყავით შერჩეული ევროპიდან. აღმოსავლეთ ევროპიდან მხოლოდ საქართველო იყო. რაც ჩემთვის იყო პირველი აღქმა იმისა, რომ ვიყავი ევროპის ნაწილი და საკმაოდ მნიშვნელოვანი გამოცდილება მივიღე. ასევე მონაწილეობას ვიღებთ წლების განმავლობაში სხვადასხვა ღონისძიებებზე, რომელიც ევროპაში იმართება, წელიწადში ორჯერ დაუშვათ ჩვენს კოლექციებს ვაჩვენებთ პარიზში, მილანში და ასე შემდეგ. ასევე ბუქარესტიდან მქონდა მიწვევა. ევროპის აღმოსავლეთ ევროპიდან მხოლოდ ჩვენ და უკრაინა ვიყავით და ეს ყველაფერი ჩემთვის არის საკმაოდ სასიხარულო და საამაყო, როდესაც მიწევს ქვეყნის გარეთ საქართველოს წარმოდგენა. საკმაოდ საპასუხისმგებლოა ეს ყველაფერი ჩემთვის და სხვანაირად ვერ შევძლებთ ევროპის გარეშე, რომ ინტეგრირება მოვახდინოთ ხელოვნების სფეროდან, დავუშვათ სხვადასხვა მიმართულებებში. მადლობა დიდი.